გამოდი. მოკედ ეხლა ამას ვაცადოთ, როგორ გაკეთება და მერე ამოვყო და წამოვთ. აბა ვნახოთ ბატონო დავით. კაია. იცი რა ქენი ეხლა? არ ვიცი. ხახვი როდის იქ მოიტან? მწვანე. ხახვი კი არა, მწვანე. ხო, ეს მწვანე ხახვია დაჭილი და ოხრახუში მოიტან. დააყარე ზემოდან. ეს. ამას რო დააყრით, მერე დიდხანს აღარ გააჩერებთ. გემრიელია? ესა? კი. ეს არის ძალიან სასარგებლო. გემრიელი? გემოზე გავსინჯოთ. არ გაგისინჯავს? ა? არ გაგისინჯავს? ესა? რას ამბობ? შენ ამაზე ვარ გაზრდილი. საჭმელო არა ქონდა რა? აი ამას ვიკეტებდნენ და გვაჭევდნენ ხოლმე. ეს კაია. ძალიან მაგარია. ავოკადო უფრო სასარგებლოა თუ ეს? ეს ავოკადოსთან ერთად. ავოკადოს იღებ, პურზე უსმევ, ამას აჭამ და ნიორს აყოლებ და ცხოვრებაში არ მოკვდები. იცი რა მოკლავს ადამიანს? ლოთობა და ნარკოტიკების მიღება. ეგ არასოდეს არ გააკეთო. ძალივით ძალიან. ლოთობა, საშინელება. აჰა. აი ეს. ამას აღარაფერი აღარ უნდა. ხა ეს როგორღაც ისე უნდა ავიღო, რომ ხელი არ დამეტოს. მაქვს რეზინის ისენი? არ მინდა.